ბიჯით გაასწრებს. აი იგივე არის BYD, ხო? ეს BYD კიდე არ ვიცი, რაღაც ასწავლი 600 კილომეტრს გადის და არის ძალიან ისეთი, რომ აი ყველა ვინც შეიძინა არის კმაყოფილი. Full პაკეტი. რამე თუ არსებობს, ყველაფერი აქვს, ხო? რაც შეეხება აი ამ ჯეტურებს, ამან ეს არის ნომერ პირველი გაყიდვადი დღეს. ახლა ჩვენ დაგათვალიერებიეთ, აი აქ, აი ამ ტერიტორიაზე ჩვენ რამდენი ჯეტური გვყავს. ძალიან ბევრი. იმდენი ჯეტური გვყავს, მე ვთქვი, რამდენიც ეს მოსახლეობას დაჭირდება და ამ მოთხოვნადიც არის და ვყიდით და თან იმდენი ნაწილები გვაქვს შემოტანილი, რომ წარმოიდგინე შენ ვერ ვყიდით, ისა ნაწილს ვერ ვყიდით, იმიტომ რომ მანქანა არ ფუშდება. ეს არის ჯეტურები და ქეთის ის არის, ხო იცი? ჯეტურის წვიმა. დათო, როგორია BYD? ელექტროებში საუკეთესო. ნომერ 1. გიო, როგორ დაასახელებ Exit-ს? Exit არის ყველგან მავალი ბიზნეს კლასის მანქანა. ჩინეთში პრეზიდენტს დაყვება თავის დაცვები ამ მანქანით. ეს 4-4-ზეა, ხო? 4-4-ზე არის, წვა აქვს 8 ლიტრი. იდეალური მანქანაა, ფულ პაკეტი არის, ყველანაირი ფუნქცია აქვს ამ მანქანას და რაც მთავარია, ფასიც ხელმისაწვდომია, 10 წლიანი გარანტია ამ მანქანაზე. ძალიან მაგარია. უყურეთ, აი ეს ჯეტური, აი ეს როა ახლა ამ წუთას გაკეთებული, საახალწლოდ გაფორმებული. ინგა რატო არ დაგეხმარათ? <laughs> ა? დავასვენე. დაასვენეთო. ბოლო დღეს ხომ მივიღე მონაწილეობა? შეხედე რა ლამაზი გოგოა? ხო იცი რას წერენ თურმე მე ხო არ უყურებ ამ Facebook-ს, მაგრამ ხო არიან ხალხი ვინც უყურებს ჩვენგან. ინგა სად არის, ინგა სად არის, ინგა სად არის? თუ არ იქნება ინგა ომარი მანქანას არ ვიყიდიო და დღეს დავარეკე კაცო ცოტა ჩქარა მოდი მეთქი რა, დაჩქარებული წესი. ინგა თუა მანქანა იყიდება და ინგა თუ არ არის მანქანა არ იყიდება, ხო? აურა მაქვს ისე. ა? ა? კაი გოგო ხარ და ბიჭებო. ძალიან კაი ბიჭები ხართ. რა არის მთავარი ბიზნესში? სინდისი, ნამუსი, ნდობა და არ უნდა დაგეზაროს. ახლა არც ერთია ჩემი ბიძაშვილი, არც მეორე, არც მესამე და არც მეოთხე. მერე მეტყვიან, ისინი სად არიან? ისინი გავყარე. ერთ დღეს ესე ყველა ერთად გავყარე. რატო გავყარე იცი? რომ მოგიყვანი და გთხოვე, გითხარი, შენთვის არის ეს უკეთესი, ხო? რომ ჩაერთე საქმეში, ხო?